ესე იგი, მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, უკვე ნამდვილად ცოდვა შეიძლება ითქვას, ეს არის ლორენცის აზრით სასიცოცხლო სივრცის გაჩანაგება. Ანუ ჩვენ ფაქტობრივად ჩეხავთ იმ ტოტს, რომელზეც ვზივართ. Და დღეს უკვე ცოტა შეიცვალა საბედნიერო შეხედულებები, მაგრამ საკმარისად გვიან შეიცვალა, როდესაც ძალიან ბევრი რამ დაგვრჩა განადგურებული და აღსადგენი. Და გასულ საუკუნეში იყო ესეთი ტენდენცია, რომ ბუნებრივი რესურსები სამყაროში არის ულევი და ყველაფერი შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ ადამიანმა მიიღოს მატერიალური კეთილდღეობა საბოლოო ჯამში. ამისთვის იჩეხებოდა ტყეები, ძალიან ბევრი სახეობის გადაშენება მოხდა და ალბათ, როდესაც ამაზე ვსაუბრობთ, ყველაზე უფრო ესეთი ნათელი და ხშირად გავრცელებული სურათი, რაც თვალწინ წარმოგვიდგება, შევადაროთ, თქვათ, გაჩეხილი ტროპიკული ტყე და გაჩეხილი ესა ჩვეულებრივი ბუნებრივი ტროპიკული ტყე, რამდენად ბევრად უფრო მშვენიერი და სასარგებლოა აი ესეთი ტყე. Და ყველასათვის ცნობილია, რომ ტროპიკული ტყეები, ეს არის დედამიწის ფილტვები ფაქტობრივად. მიუხედავად ამისა, დღემდე მიდის სულ მუდამ ბრძოლა იმისათვის, რომ რაც შეიძლება დიდი ფართობები შენარჩუნდეს და არ მოხდეს მათი გაჩეხვა, იმიტომ რომ ეს ძალიან მომგებიანია მატერიალურად. ლორენცი ხსნის, რომ ბუნებაში, ანუ ეკოსისტემაში, ყველაფერი ერთმანეთთან იმდენად მჭიდროდ არის გადაბმული, რომ ერთი კომპონენტის განადგურება, რა თქმა უნდა, იწვევს სხვა დანარჩენი კომპონენტების განადგურებასაც. აქ მე ეკოსისტემა შემიძლია შევადარო ნატიფ ქსელს. საკმარისია გამოვწიოთ ერთი ძაფი, ამას თანდათანობით აუცილებლად მიყვება მთელი ქსელის დაშლა. ადრე იყო ესეთი შეხედულება, რომ აი რა საჭიროა თქვათ მტაცებელი ეკოსისტემაში, მაშინ როდესაც ის ჩლიქოსნები, რომელითაც იკვებება მტაცებელი, ძალიან წარმატებით შეუძლია ადამიანმა გამოიყენოს, როგორც თუნდაც საკვები რესურსი. მაგრამ დღეს კი არა, უკვე შეიძლება თქვას მრავალი ათეული წლის განმავლობაში ჩატარებულმა დაკვირვებებმა აჩვენა, რომ მტაცებლის განადგურება იწვევს არა მარტო ჩლიქოსნების პოპულაციის გადაგვარება, რადგან მრავალი წლების, შეიძლება ათასწლეულების განმავლობაში მტაცებელი არეგულირებდა ჩლიქოსნის რიცხოვნობას ისე, რომ მთლიანად არანადგურებდა მას, იმიტომ რომ მთლიანად განადგურება გამოიწვევდა მისივე განადგურებას საბოლოო ჯამში. ძალიან საინტერესო მაგალითია იელოუსტოუნში მგლის განადგურებასთან დაკავშირებით, ეს ყველასთვის კარგად ცნობილი ალბათ ეს მაგალითი, მაგრამ უნდა მოვიყვანო ახლა. როდესაც მგლის განადგურება იელოუსტოუნში გამოიწვია ჩლიქოსნების რიცხოვნობის იმდენად დიდი ზრდა, რომ ამას მოყვა ჩლიქოსნების მიერ უამრავი სხვადასხვა სახეობების მცენარეების განადგურება, ამას მოყვა ამ მცენარეულ საფარში მობინადრე ფრინველების სხვადასხვა სახეობების განადგურება, საბოლოო ჯამში მივიღეთ დეგრადირებული არაჯანსაღი ეკოსისტემა. ადამიანის ჯანმრთელობის კუთხით კიდევ ასეთი მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ, რომ ბევრი მეცნიერი თვლის, რომ ლეიშმანიოზის, ეს არის საკმარისად მძიმე დაავადება, ლეიშმანიოზის ამდენად გავრცელების ერთ-ერთი მიზეზი არის სწორედ ტყის ჩეხვა. რატომ? იმიტომ რომ ლეიშმანიოზი, ეს დაავადება გამოწვეული არის პარაზიტით, ლეიშმანიით, რომელიც გადაიტანება მწერით, ესეთი პატარა მცირე ზომის ქინქლა. ეს მწერი ვერ და ფრინავს დიდ მანძილებზე, მაგრამ ლეიშმანიოზის რეზერვუარს ხშირ შემთხვევებში წარმოადგენენ მღრნელები, რომელიც ცხოვრობენ გაშლილ ადგილებში. როდესაც ჩვენ ჩეხავთ ტყეს, ეს მღრნელები იფართოვებენ თავის არეალს, ვრცელდებიან უფრო ახლოს ადამიანის დასახლებებთან და უკვე ეს რეზერვუარი მოიწევს ადამიანთან ახლოს. ამიტომ დაავადება უფრო მარტივად გადაიტანება აი ამ წერების მიერ. ესეც ერთ-ერთი მაგალითი, მართალია ლორენც არ მოყავს, მაგრამ კარგად გვიჩვენებს ჩვენ თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეკოსისტემის თითეული კომპონენტის და სასიცოცხლო სივრცის შენარჩუნება. ლორენცს მოყავს კიდევ საინტერესო მაგალითი, ცით რისი? არა მარტო სასიცოცხლო სივრცის უბრალოდ განადგურება, არამედ მასში გარკვეული ბალანსის
დარღვევა, იმით რომ ჩვენ შეგყავს ეკოსისტემაში მისთვის უჩვეულო უცხო სახეობა, იწვევს ძალიან დიდ პრობლემას. Და აქ მას მოყავს დინგოს მაგალითი, როდესაც ავსტრალიაში შეიყვანეს დინგო და მას ფაქტობრივად აქ ამ გარემოში არ ყავდა ბუნებრივი კონკურენტი, გამოიწვია ამ სახეობამ რამოდენიმე სხვა სახეობების გადაშენება. Მაგალითად ჩანთოსანი მგლის, მაგალითად ჩანთოსანი ეშმაკის, თუმცა ჩანთოსანი მგლის შემთხვევაში დღეისათვის ჩვენთვის ცნობილია, რომ ძირითადი ფაქტორი მაინც ადამიანის მიერ მოპოვება სხვადასხვა დაავადებები იყო, მაგრამ დინგომაც რა თქმა უნდა საკმარისად დიდი როლი შეასრულა მის გადაშენებაში. მესამე ძალიან მნიშვნელოვანი ცოდვა, ასევე ალბათ ცოდვა, ცოდვად ლორენცი თვლის შეჯიბრს საკუთარ თავთან. აი აქ რას გულისხმობს ლორენცი? აქ გულისხმობს ადამიანებს შორის არსებულ უსაშველო დაძაბულ კონკურენციას. ლორენცი ცდილობს აგვიხსნას ჩვენ, რომ ჩვეულებრივ ცოცხალ ორგანიზმებზე ბუნებაში მოქმედებს შემდეგი მნიშვნელოვანი ძალები. ეს არის შიდა სახეობრივი გადარჩევა, ეს არის სახეობათ შორისი გადარჩევა და არაცოცხალი გარემოს სხვადასხვა ფაქტორები. მაგალითად, ტემპერატურა იქნება ეს, ვთქვათ, ტენიანობა იქნება თუ სხვა რამ. და ასეთი მაგალითი მოყავს მას. ხოხობი არგუსი, ეს არის ესეთი ფრინველი, რომლის მამრსაც გამრავლების პერიოდში ძალიან ძლიერ ეზრდება კუდის ბუმბულები და უხდება უზარმაზარი თითქოს კუდი. ეს კუდი რისთვის არის მნიშვნელოვანი? ხელს უწყობს, რომ მაქსიმალურად მეტი მდედრი მოიზიდოს, შეუწყვილდეს მაქსიმალურად მეტ მდედრს და შესაბამისად მეტი შთამომავლობა დატოვოს. მაგრამ რატომ არიღებს ეს კუდი უსაშველო ზომებს და ძალიან მახინჯ ფორმებს? ამას არეგულირებს უკვე სახეობათ შორისი გადარჩენა, რომ გარკვეული ზომის შემდეგ უკვე მას ხოხობს არ შეუძლია თავი დაახციოს მტაცებელს, თქვათ, თავდასხმის შემთხვევაში, მას არ შეუძლია იფრინოს, თქვათ, ქარის შემთხვევაში. ამიტომ ეს შიდა, ეგრეთ წოდებული, და გარე ძალები ისე აბალანსებენ მის რაღაცა ნიშნის განვითარებას, რომ ის მომგებიანია შიდა სახეობრივი გადარჩევის შემთხვევაში, მაგრამ ასევე ეხმარება სახეობათ შორისი გადარჩევის პროცესში. ეხლა რატომ ვიხილავთ ამას ადამიანთან მიმართებაში? ადამიანის შემთხვევაში, იმის გამო, რომ ძალიან განვითარდა იგივე ეს ტექნოლოგიები, განვითარდა ბევრი ესა მეცნიერების ბევრი სფერო, ადამიანს ფაქტობრივად აღარ ყავს სახეობათ შორისი კონკურენტი. ანუ ეს მომენტი მოშორებულია. ადამიანს აღარ ყავს, ადამიანზე აღარ მოქმედებს არც მანდამაინც, არც ტემპერატურა, არც ვთქვათ იქ წვიმები და ასე შემდეგ, თუ არ ჩავთვლით ახლა ძალიან ესეთ გლობალურ კატასტროფებს, ხო? ანუ ესეც ნაკლებად არეგულირებს ადამიანის რიცხოვნობას. Да, ам შემთხვევაში ისე საფუძვლად ეს მჭიდრო მოსახლეობი, მჭიდრო, ესე იგი, ადამიანის რიცხოვნობის უსაშველო ზრდის შედეგად კონკურენცია იმდენად იზრდება ადამიანებს შორის, რომ უკვე მახინჯ ფორმებს ღებულობს. ესე იგი, იმისათვის, რომ ადამიანმა მიაღწიოს მატერიალურ კეთილდღეობას, მიაღწიოს უფრო მაღალ სამსახურეობრივ საფეხურს, ის საერთოდ ივიწყებს იგივე სიყვარულს, იგივე თანაგრძნობას, ივიწყებს მისი მოყვასის პრობლემებს და ყველანაირად ცდილობს დაჯავნოს თავისი კონკურენტი. ეს იქნება წესიერი მეთოდები თუ ეს იქნება უწესო, ესე იგი, თითქოს ადამიანის ეთიკისთვის მიუღებელი მეთოდები. და ასეთ შემთხვევაში ეს კონკურენცია იმდენად მძაფრ, ასე ვთქვათ, ფორმებს იღებს, რომ ადამიანი საერთოდ კარგავს აი ამ სუმუდმივ შეჯიბრში. ადამიანი საერთოდ კარგავს თავის სახეს და ხდება, აი აქ ლორენც მოყავს ასეთი ფრაზა, ადამიანი ხდება ადამიანისთვის მგელი. ანუ უკვე ტაცებლის ფუნქციას ასრულებს თითქოს ადამიანის მიმართ.
ეს ერთი პრობლემა და მეორე პრობლემა ეცეთ რა არის, რომ როდესაც ადამიანი სუმუდამ დაკავებულია აი ამ უსაშუალო კონკურენციით, მას აღარ რჩება საკუთარი თავის შემეცნების დრო. რადგან ადამიანს აღარ რჩება საკუთარი თავის შემეცნების დრო და ეს არის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საფუძველი განვითარებისთვის, ხო? ის თანდათან კარგავს უფრო მეტად განვითარების, არამარტო სამყაროს აღქმის უნარს, არამედ თანდათან კარგავს განვითარების უნარს. ლორენცი ამბობს, რომ შესაძლებელიაო, რომ აი ასეთი ფორმა, რომ ადამიანს აღარ რჩება დრო და სუცდილობს მაქსიმალურად იყოს დაკავებულიო, საჭირო ადამიანისთვის, იმიტომ რომ როდესაც ის დარჩება მარტო საკუთარ თავთან და ჩაიხედავს საკუთარ თავში, მას სულას არ მოეწონება რას დაინახავსო. ანუ აი ამ უსაშველო კონკურენციის შედეგად იმდენად ცუდ თვისებებს ავლენს ადამიანი, რომ როდესაც იგი მარტო დარჩება და ჩაუღრმავდება საკუთარ თავს, ეს შეიძლება საკმაოდ დიდი დეპრესიის საგანი გახდეს მისთვის, თუ მას კიდევ შენარჩუნებული აქვს ასე ვთქვათ ადამიანური თვისებები.